გამარჯობათ მეგობრებო, მოვედით მე და მამაჩემი თბილისის ზღვაზე. უნდა გავტესტო ახალი დეტექტორი Minelab X Terra Pro. რა თქმა უნდა, ციყვი მარტო არ არის, მეც აქ ვარ და ერთად გავტესტავ. გავტესტავთ, უბრალოდ ეხლა ამას დავასეტაპებ. კარგად ავაწყობ. ყურსასმენებით გინდა თუ ყურსასმენის გარეშე? ყურსასმენის გარეშე იყოს. ხო, არა, ისეთ ვცადოთ, მაგრამ ყურსასმენებთან ერთად მე ვერ გავიგებ რა ჟღერადობები ექნება. კარგი, მაშინ ვცადოთ ყურსასმენებით. კაი. ო, არა მაგარია. 15 ჰერცია ყველაფერი. კაი, всё, მზად არის. გამოდის რამე? არა, ჯერ. გაანებე, სუსტი სიგნალია. იცი რატომ მოგიყვანე აქა? რატო? აქ იყო ხოლმე რაღაც ჩეტაკებები, ბრძოლები ადრე. ხო. და კარაბინები და რაღაცა ძველი საბრძოლო გასროლილი ტყვიები, ჟანგიანი დანა. კი, ერთხელ მე გახსოვს რა მოვედით გიოსთან ერთად, ჩემ მეგობართან ერთად და ტყვია რო იპოვა. რაღაცა ეგეთები უპოვნიათ. გაბრიელ, რაღაცა ზედაპირულად იქნებ ძალიან და. ანუ ეგ რას ნიშნავს? ძალიან ზევიდან? არა, ცოტა უფრო ნელა აკეთე და შენ ეხა რახან სწავლობ თორემ მე მაგას იცი რა სწრაფად გავაკეთებდი? ვიცი ხო, სწრაფად აკეთებენ და იმიტომ კაც. პატარა სიგნალია ეს? პატარა სიგნალი არის, კი. აბა მიდი, მიდი. სად არის? გამო? აი აქ. აბა კიდე. კი, არის კიდე. დიდი ლაფა დიდი ლაფატკა არა გვაქვს. ნიჩაბი, ხო, არ წამოვიღე, იმიტომ რომ ავტობუსით ამოვოდი და ხელა ნიჩაბით რომ ავტობუსში ავსულიყავით მე და გაბრიელი, ცოტა არ გამოვიდოდა და ამიტომ წამოვიღეთ ეს, გადაატარე კიდე. კაი, ძალიან ღრმად არის. წადი, წადი. გაგრძელე. ჩვენი მიზანია გავტესტოთ. მოკლედ 15 ჰერცი აყენია. ნანახე რამდენზე აყენია ხო არ მეშლება? ხო, 15 კილოჰერცი აყენია და სტანდარტებში ვზივართ, ასე რომ გრძნობელობა მაღალი ექნება. ხმა ხო არ აუწიო? მიდი ავწიე ცოტა მიდი. აქედანაა წევა? კაი, არ გინდა არა. შენ ხო გესმის რაც მთავარია. კი. ნუ გაჩე? აი აქ აი. სუსტია, სუსტი, წადი. ეს. ხო, აი ეგ უკვე ძლიერია. აი. სად არის? აა, რა მოგვატყუა ამის, გადაატარე. ეგა, ეგა. კილა. კაი, ნაგავი გვერდზე და მერე წავეხვით. ტყუა რა. და ცოტა იქეთ გავიწიოთ, რაც გადავი. კიდე მაგას მოვადებ, კი? ხით. ხო. მე უფრო შენ რო არ დაგზარებოდა იმ ხეებამდეც მივიდოდით, მაგრამ ისედაც ბევრი ვიარეთ. ავტობუსს თბილისის ზღვის პლაზა ეწერა და სად მოგვიყვანა, ჩემი სადღაც აი იქეთ მოგვიყვანა. აი 1 კილომეტრი გამოვიარეთ ფეხით. რა 1 კილომეტრი ქვეყანა ვიარეთ, აი სადღაც ძალიან შორიდან მოვედით. ძალიან შორიდან. ავტობუსს თბილისის ზღვის პლაზა ეწერა და იმასთან გაჩერდა, მიჰაუსთან. ხო. აა, ხო არ შეგენაცვლა? რაღაცა ვიპოვე, დიდი სიგნალია. ჰა? დიდი სიგნალია. აბა პინპოინტერს ჩააჭირე. პინპოინტერს დააჭირე, პინპოინტერს. აი იქ შუაში ყველაზე დიდი როა. ხო, მაგას დააჭირე. ხო, კაი, გამო. შენ ამოთხრე თუ მე ამოვთხარო? მიდი. შენ იპოვე, შენ ამოთხარე. ცოტა ეს. სიგნალი დიდია. ნაწვიმი რო არის, ადვილად იჩიჩქნება, თორე არ გაწვალებ. რაღაცა ჟანგიანია. ჰა? რაღაცა ჟანგიანია. ჩანს რამე? კი, გაჩე. რა არის ეს? ქვა არის? ქვა არის? ქვა როგორ იქნება თუ სიგნალი მოგვცა, გაიცი? აბა. კი, რაღაცა არის. კაი, არ მოკიდო ხელი შენ მაცა, მე ვიცი. მიდი, ჰა. აქ შეიძლება დენიც გადიოდეს სადღაც ასე, იცი? არ გატეხო ნელა. გატეხე. რა გავტეხე ბიჭო ამ ხელა? არ გატეხია? ან ჟანგიანია რაღაც. მოკლედ ამ ჟანგებში მაგრად გვიმართლებს. კაი, გააგრძელე ამას წავიდეთ იქ დავაკეთებ. მეჯართეები ვართ. მართლა მეჯართეები ვართ რა. წადი იქეთ. კიდეა? არა, ხმას ავუწიე. ავუწიე? ხო. არა, ეგ იმის ხმა იყო. რაზე დავაყენებთ? ესა დეტექტორი, ხო, აი დეტექტორზე დავაყენე. ვსწავლობ უკვე მაგ. ხო, მე იმიტომ მიგიშვი მარტოკა. ცოტა ხანი და მერე მე უნდა გავტესტო. მერე შენც გატესტე. კი. აბა აქეთ წავიდეთ. აი ეს არაფერი. სიგნალს ხო არ დაუწიე, რაღაცა რა ძალიან გაჩუმდა. მოდი ინახ ყურსასმენებით სად. მოდი წამ, მაგარი იქნება. იყავი და მოგიტან, მოგიტან იყავი. სულ ახალ-ახალი ყურსასმენი მოყვა და მოკლედ ეს ჩვენი არ არის მეგობრებო, ვიღაცეებს ეგონათ რომ ჩვენია და გვათხოვეს. ჩვენი არ არის, ჩემმა კლასელმა, ჩემმა ბავშვობის ძმაკაცმა მათხოვა. ვიყიდეო, კაი ხანია ტყუილა მიდევსო და გაპუნტიაო და იქნება შენ მაინც გამოიყენეო. ჩამოგაცვა? მიდი. აჰა, შენთვითონ ჩამოიცვა. ო, მაგარია. მომენტ ჩაგირთო. მიდი. მოტრიალდი. მოტრიალდი. აი აქ ჩართო. აჰა, აი თო. წამო ეხა გაჩვენებ როგორი მარტივია დაკავშირება, რომ შენც იცოდე. მიდი. აიღე. დეტექტორი აიღე. აჰა. გვერდზე, აი, ტალღების ის ნიშანი რო აქვს, იმას უბრალოდ დააჭირე. ამას? გვერდზე, აი აქ აქვს, აი ღილაკი, აი აქ. გადმოვიდა ხმები შიგნით? გესმის ყურებში? ესე მანახე. არა, ყურებში არა. ყურებში არა? ეს ხო ჩართულია კაცო. აი აქ მიკროფონ პლუსო რაღაც. ხო და შენ უნდა გესმოდეს ახლა ყურებში წესით. არა? ყურებში არ გესმის? შენ გესმის? მე მესმის და შენ ყურებში არ გესმის? არა. აბა ავუწიოთ. ეხლა? არა, დაკავშირებული მე მგონი. ვახ, მოიცა. დამჯდარია ციყვი. დამჯდარია? დამჯდარია, ერთ კვირაში მეორე შეცდომა გვაქვს ასეთი. ყურსასმენები არის დამჯდარი და მაგიტო. მაგრამ უხმარია და აი უხმარი როა და ყუთში რო იდო, იმიტომაც არის დამჯდარი. კაი, არა უშავს. პრინციპში მაინც ვერ გამოიყენებდით, იცი რატო? რატო? იმიტომ რომ მარტო შენ გაიგებდი ხმებს და მე ვერ დაგეხმარებოდი, იმიტომ რომ ზოგი მე სიგნალების ხმების მიხედვით ხვდები რა უნდა თხარო და რა არ უნდა ამოთხარო. კი, შენ ჩემ პროფესიონალი ხარ. ივლედი ესე ტყუილა, მოდი გაგაცე. ჩემი ძმა ხარ. კაი, გააგრძელე ამას ჩავდებ და მოვა. ჰა, დაიჭირე სიგნალი? კი. აბა, სად? აი აგე. აბა მიდი. აჰა, დადე და გადამეხი. აჰა, მოდი. მე მაქვს აქ ნაპოვნი ტყვია, გახსოვს? კი. გასროლილი ვაზნა? კი, მახსოვს. ფეხები დააგვიჯო. არაფერი. მოდი. რაღაცა უფრო ღრმად არის. აბა ეს ჩვენი პატარა ნიჩბისი გამოვცადოთ. არა და პინპოინტერი მიდევს ჩანთაში და იმითი რო გვენახა უკეთესი იქნებოდა. აი ეს არის რა უმანქანობა რა. იმის გამო რომ იმხელა ნიჩაბი ვერ ვათრიე, წამოვიღე ეს წაყუწუნების საწვალებელი. არაფერი ხო? ვერაფერი ვერ იპოვე. ღრმადაა მან მე მგონი. კი. დეტექტორი. კი. პინპოინტერია? აქ არის ხო. აი ცოტა ამოვთხარეთ და გავაგრძელეთ გადაღება. ჯერ ვერაფერი. კაი, პინპოინტერს მოვიტან, აბა. მიდი პინპოინტერი მოიტანე, მისტერ ბექა. აი მოდის მისტერ ბექა. უმაგრესი მამა დედამიწაზე. მუშაობს? თუ გათიშულია, დამჯდარია? მუშაობს. რაღაცა ძალიან ღრმად არის რა, ხან ეს საერთოდ ვერ იჭერს. მაშინ დავანებოთ თავი. ა? დავანებოთ თუ ეგრე ღრმად დავანებოთ როგორ? ეს საქმიანობა მაგას გულისხმობს, რომ უნდა თხარო და თხარო. აი, შეუბეროთ. აი აქ არის. მამაჩემი აგრძელებს, მე დამეღალა ხელი. ეძებს. ხა განძს. მგრძნობელობა ძალიან მაღალი აქვს. ბიჭო, გიждები, შენ სიგნალებს მაინც იჭერ და მე სიგნალსაც ვერ ვიჭერ. იღბლიანი ვარ მე. ზემოთაც გაწიე, მეც გადამიღე. მთლიანობაში ჩამს. მისტერ ბექა ეძებს განძს. ტუ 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 ტუ. მისტერ ბექა in action. სიხშირეც მოუმატე, ბიჭო. რანაირად ხდება ისე, რომ ყველანაირ ტალღებს შენ იჭერ? იღბალ! მაგას ქვია იღბალი მამე. ვა, მუშაობს. კაი, მოდი შენ გააგრძელე. ჰა. ესე იგი ზუსტად ერთი წამი ყოფნის ტიპს, რომ რაღაცა გააძვეს. აი მათ ხომ მეც გავიარე. რაღაცა გაქვს შენ მაგნიტი თავში ჩართული და გრძნობ. თან ისეთი სიგნალია. კაი, მოვიტან აბა. მიდი მოიტანე, გელოდები. მიდი ჰა, სად არის აბა? აი აქ. აი აქ. გატარე. დაიწი. აგე? აქვეა რაღაც. მოდი აბა მე ვიცავი. გათიშე, გვერდზე დადე, არ მინდა, არა, გათიშე. აჰა, გათიშე. აგე აქვეა, აღარ უნდა ამას. აქვეა, კაი. ამას არ დავაბიჯოთ. ამოვიღოთ. მაგაშია? ე, კარგი რა. ე, კაი რა. ხო შეგვჭამეს რა ამ ქილებმა და ჟეშტის რაღაცეებმა, რაღაცა წესიერი ხო შეიძლება რომ იპოვოთ. კაი, გააგრძელე, გააგრძელე. მაგრამ მაინც ჩემპიონი ხარ, ბიჭო, შენ მაგევს მაინც პოულობ, მე ვაფშე ვერაფერი ვერ ვნახე. წადი. არა, ეხა მაინც წადი მაგარი. იქეთ დააწექი, იქეთ. ჩვენი ბანაკისკენ დააწექი. მოკლედ ძალიან მაგარი დეტექტორია, ძალიან მგრძნობი არის და ჰერცები 15 არის აბსოლუტურად საკმარისი რა. გაჩუმდი შენ კიდე რა და კიდე რაღაცა ვიპოვე. კიდე ნახე რამე? კი, აი. ქვევით არისო, აი. აბა, მიდი. აი, ქვევით არის. სად არის აბა სიგნალი? აი აგე. დაიწი. მათ აჩვენებდა რომ ქვევით იყო ღრმად. აუ ხა კიდე თავსახური ვამოთხა რომ მივდივარ სახლში იმენა რა. პასუხისმგებელი ვარ რომ სახლში წავალ იცოდე. ე, არასდროს არ დანებდეო. არ ვნებდები მაგრამ. მიდი შენ ამოთხარე, მიდი. გავიღალე მე რა. აი ესენი აი ნახეთ რამდენგან მაქვს გადათხრილი. 1 2 იქეთ კიდე ორგან არის, კიდე სად არის? აქეთ არის. სად კიდე იყო? ქვემოთ რავი. აი აქ იყო, ხო? არ მახსოვს, მიდი. всё, არა, მანქანა რო მინდა სასწრაფო ციფრო მე და შენ YouTube ისე უნდა ვამუშავოთ, რომ პირველ რიგში რაღაც დანგრეული მანქანა მაინც ვიყიდოთ, რომ აი ხა დიდი წერაქვი და დიდი ნიჩაბი რო წამოგვეღო, ავტობუსით სად ვატარებდით? ვერ ვატარებდით. უფრო ხარისხიანად გავტესტავდით, მაგრამ არა უშავს. კაი, აბა მანახე. მოიცა? მიდი. ჩემი რა არის? არა, რაღაცა უფრო ღრმად არის. ხო, ღრმად არ მეთქი, ხო მითხარი? ჩემი განებე, მე ვიზამ, შეეშვი. საერთოდ დაიკარგა ციყვის სიგნალი, ეტყობა. არა, არის, არის. მოკლედ ძალიან ღრმად არის და ამ სიღრმეზე ჩვენ ვერ ჩავალ და გული მწყდება რა. აუ არა და ეხა მაგარი რაღაცა რო იქნებოდა აი. ა? ძალიან მაგარი ვერ რაღაცა. ჩავდივართ ამ სიღრმეზე, ვერ ვთხრით რა ვქნათ. ნუ სიგნალი თუ ვიჯელებთ, არაფერი ისეთი არ უნდა იყოს ეს. კაი, წამო იქეთ გავუყევი, იქეთ გაგ. მოიცა? ეს როგორ მოვაცი? ყველაფერი ერთად რო ხდება, იქით ჩიტები ფრინავენ, იქით კიდე ერთი თვითმფრინავია, აქეთ კიდე ერთი თვითმფრინავია. რა მაგა. წამო, წამო, გადმოდი მაგ სამანქანო გზას და აქეთ წამოდი, ნელ-ნელა. მოკლედ ორი თავსახური და ერთი რკინის ნაგლეჯი ვიპოვეთ, არა? კი. მიდი, ჰა, დავუყევი. აი ესე ქვემოთ ჩაუარე, ჩაიარე. აქ. გეუბნები, აგე იქეთ ხეებისკენ უნდა წავიდეთ, იქ ვიპოვნებთ ტყვიები, მაგრამ შენ გეზარება, პრინციპში. როგორ მეზარება, წამო. გადავიდეთ? წამო. ეს არ მოგპარო მე თორე. ამდენი რამის თრევა მეც მეზარება. კაი, მიდი აბა ჯერ აქეთ ჩავუყევი ქვემოთ. ცოცხივით ნუ იქნევ. აუ. რა მოგეჩვენა? რაღაცა ხმა იყო. კაი, გავანებოთ ამას. აქეთ წამოდი მეთქი, მაინც გზისკენ გადადიხარ. იქით ჩავდივარ. აქეთ ჩამოდი ქვემოთკენ, აი ნელ-ნელა წყლისკენ ჩავიდე. ო ცოტა ძალიან პატარა მძიმეა თან. მძიმეა? კილო ნახევარია, ბიჭო, კაი, მომეც. ხელი დამეღალა. კაი, მომეც, მომეც. ბევრი ვთხარით თუ ცოტა ვთხარით, მაინც ვერაფერი ვერ ვიპოვეთ, კაი მეგობრებო. დავიღალეთ და ეხა სახლში უნდა წავიდეთ. ბევრი ვთხარით თუ ცოტა ვთხარით, ვერაფერიც ვერ ამოვთხარეთ. დიახ. არა, რატო არა, აგე ეს ხო იპოვე. აგე. ნუ რაღაცა ჟანგიანი ბლოკი მძიმე ძალიან. ეგ იცი რა არის? რა არის? აი აქ ანძები იყო ადრე და ანძები რო გადაიტანეს. დენის, აი შორს რო არ იქით, აი ხედავ მაღალი. კი. ეგეთი ძველებური მეჩხლართულები და იმის ნარჩენები არის ეგეთი ბლომად. ეგენი ზემოდანაც ეყარა ხოლმე, მაგრამ ჭართები რო წამოვიდა, მოფხიკეს მოაპრიალეს და ეს ეტყობა დარჩა მიწაში. გავაგრძელეთ? გავაგრძელეთ. გავაგრძელეთ, გავაგრძელეთ. ამ შორეზე ჩავიდი. კაი, წამო ციყვი, წამო, ცოდო ხარ. წამოვიდე? წამო, წამო, რამდენი ღა უნდა იარო? ვეღარაფერი ვეღარ ვიპოვე, ვერ არა. არის, თავსახურებსაც ვერ პოულობ? ვერა, თავსახურების აღარა, აღარაფერი აღარა. აი ქვემოთ რო ჩახვიდეთ, წყლისკენ თვითონ ნანკესებს ვიპოვნი, იცი რამდენს? ნემსკავებს. წავიდეთ, მერე ჩავიდეთ? მანდეტკენ სულ დაჭაობებულია. ჩავეფლობით. თუ არ გეზარება ჩავიდეთ. მეზარება არა, წყალია, ის არის. რბილია ძალიან. რბილია ძალიან მიწა და მაქანით რო ვიყოთ კიდე ხო და ქალაქი უნდა გავიაროთ ეხლა ტალახიანი ფეხსაცმელებით ხო არა ვართ ავტობუსში. მართალი ხარ. კაი, მოდი აი ეგ ზემოთ ავუყევი და წამოდი ხეებისკენ წავიდეთ. დავამთავროთ რა. აი იქ ჭითელ გაზახული. მეზარება რა, მაშინ გაბრიელ თავიდანვე იქ უნდა გამეშალა ეს ყველაფერი, თავიდანვე იქ უნდა დამეწყო. ეხა იმ სიშორეზე ესენი ყველაფერი ხო უნდა ავკეცო და ავკეცო. კაი, კაი. მერე წავიდე და იქ უნდათ გავშალო, კიდე ავკეცო და ავკეცო. მე თავიდანვე გითხარი იქ მივიდეთ. მაშინ არ გინდა, კაი. მიდი აქ ავუყევი და წავიდეთ ან ნელ-ნელა. მიდი იღბალა, რამე იპოვე. გასატესტად კი ამოვედით, მაგრამ ჩავდი ჩემი იღბალა ახალი. იღბალა ახალს დააჭირე. მოდი მე დავაჭირე. ჭიკ. ჩართე? დააჭირე, მიდი. აბა ჰე, წავიდა. ზო, ამოქმედდა. აბა ვნახოთ ეგრევე სიგნალი თუ გამოჩნდა. ეს წამე რამე ფეხზე გადაიტარე აბა. სიგნალი ვაფშე აქვს? აქვს. ცოცხალია. <laughs> ცოცხალია. აბა რა ჯანდაბა დაეტაკა, ვერანაირ სიგნალს რო ვეღარ უჭერ. ნელ-ნელა უნდა გადაატარო და შეიძლება იპოვო კიდევაც. შენ სწრაფად რო ატარებ, ანუ ვერ ასწრებს. ვერ ასწრებს სიგნალს. არ გინდა რა ეხა ფილოფოსოსობა რა. ჩემმა ძმაკაცმა მითხრა ადრე. ნუ ფილოფოსოსობ, არის რამე სიგნალი? ფილოფოსოსობ არის. ფილოსოფოსობ არის. ფილო ფაფასო. არაფერი? ვერა, ჩემი უბლიანი ხალი დაღლილია და ვერაო, ვერა. ვერაო, დღეს ვერაო, დაღლილი ვარ, ცუდად ვარ. აი, მე მომეცი ერთი ჩაუბერავ და მიდი აბა. წავიდეთ. გადაგიღო? თუ გადაიღე? მე გადავიღე. ერთი რაღაცა მაგარი მინდა მართლა ვიპოვოთ, რომ გამიხარდეს რა. რამე კარგი რა, მიდი. გაიცა რა ხდება კაცო. სიხშირეები აწეული მაქვს ბოლომდე და რა ჯანდაბა უნდა რომ საერთოდ არაფერ სიგნალს აღარ იჭერს. იღბალ წადი აბა გაიარე გამოიარე ერთი. ცოტა ნელა მამი. ბიჭო, პოლ მეტალზეც ვნახულობ, ყველანაირად ვცდილობ და შენ ჩემთან ერთად იყავი მაშინ ვაზნა რო ამოვიღე დიდი ტყვის და გასროლილი თოფის? არა, კი, როგორ არა. მარტო იყავი, არ ვიცი. აუ მაგარი დიალოგი გვაქვს. აჰა. აჰა, რაღაცა ავაწრიპინე. ავწრიპინე? ხო, აი. ოჰ, შეგენაცვალე, მოვიტანო ნიჩაბი. არაფერი? რაღაც ერთი 40 სანტიმეტრი უნდა ამოვთხაროთ. სანტიმეტრი? კი. ცოტაა სანტიმეტრი ამოვთხაროთ. თუ არა? სად არის ჩვენი ნიჩბები და ამბები? იგერაა აი. კაი, გათიშე და მოვიტან. სად იყო? დავკარგეთ? ცოტა უკანაა. აი მანდ ხო. რა არის? მე მგონია ჟანგიანი რაღაცა. რატო იკარგება სიგნალი? ხან ჩანს, ხან არა. დაიკარგა სიგნალი. დაიკარგა? კი. ჭია ხო არა რკინის? რკინის ჭია არა კიდე, ნუ მე ღარ დავაბი რა. გაიქცაო ჩემი. ძალიან სუსტი სიგნალებია და ცოტა არ იყოს ნევრები მეშლება ამ სუსტი სიგნალების დევნაში. მეც ეგრე ვარ, მისტერ ბექა. წამო აბა იქ. ან ის სიგნალი საერთოდ როგორ დაიკარგა? სად წავიდა ეს ბიჭო, რა უნდა ეს ისმის? აი რა გონია, ვერ იპოვის მაინც იქ ტბას. ნახე რა შორს წავიდა. ნერვები მეშლება ბიჭო, როგორ ვერაფერი ვერ უნდა ვნახო კაცი. მართალია მარტო გასატესტად ამოვედი, მაგრამ მანდ ვიყავი უკვე და რაღაცა ვერაფერი ხო ვერ უნდა იპოვე, ნახო თან გადავქეთე ყველა. ადამიანი. ადგილი გადავქეთე ყველა, მაგრამ არაფერი არ იყო მაინც. მე მგონია იმანაც იპოვოს რამე. მამი! ო! გადავქექე მანდ უკვე არ გინდა არა? ო, ძალიან წიკვინი, ძალიან ისეთი სიგნალია. სიგნალია? კი. მოვიდე? წამოიღე ის და მოდი. პოინტერს წავედი. აბა, აბა, რა იპოვე მამი, აბა? აი. ნახე რა ხელა სიგნალია? ო, კი, კაი სიგნალია. შეიძლება რაღაცა ზემოდანაც არის ეგრევე. მოთხარი. აა, აგე, აგე. ზემოდანაა ეტყობა, კი. რაღაცა გრძელია, ნახე. შეხედე, აქ მოდი. ნახე საიდან იწყება სიგნალი. და სადამდე მიდის, ნახე, აი. აი. რაღაცა დიდი იპოვა ეტყობა. კი. გაგიჟდა. ერთი წამი. აი, ამის გარეშე არ გამოვა. გაიწე ცოტა უკან. აა, შენი კონსერვის ქილა და რა არის რა. აუ, კარგი რა. კონსერვის ქილაო ჩემო. ლუდის ნესკაფე. კოფე ვიპოვნეთ. აღარ მინდა რა. მეც რა. სასოები წარმოკვეთა უკვე. მე რამდენი ჯართი ამოვიღე რა, უბედურებაა. დავიღალეთ რა, ეხლა რაღაცა ისეთი ფორმა ქონდა რო გავაყოლე, თითქოს რაღაცა ცეპივიაო რაღაცა. ხო, მეც ეგრე, რაღაც მეც ეგრე მეგონა. ო, იმიტომ რომ პინპოინტერი ისე გაყვა, რომ თითქოს რაღაც მოკლაკნილი იყო და ამოვაგდე რაღაცა. კაი, წავედით, ა? წავედით რა, წავედით. შემაჯამებელი სიტყვა ვთქვათ და დავიძრათ, წავედით. ამორთო? შენ გულიერ დაიწყვიტო, ჩვენ ხო ტესტისთვის მოვედით. კი, ტესტისთვის. ტესტმა წარმატებები ჩაიარა. გოგა, ამ ვიდეოს ხო ნახავ შენ? ჩემი კლასელია, ჩემი ძმაკაცი, ვინც ეს მომცა. აქ იყიდა თბილისში 1200 ლარად. Minelab Xterra Pro არის ეს. რამდენად Pro არის ვერ გეტყვით, იმიტომ რომ 1200 ლარა პროფესიონალს ვერ იყიდეთ. ეს უფრო სამოყვარულოა ცუდი რა. ნუ ნახევრად პროფესიონალად შეიძლება აღვიქვათ. ძალიან მგრძნობი არია და ჩემგან აი 10 ვარსკვლავიდან 7-ს დაუწერდი რეკომენდაციებში რა. კაია 7, კაია. ხო, 7 ცუდი არ არის, იმიტომ რომ გასიამოვნებთ. შენც ხომ იხდი ცოტა ეხლა ჩვენსაც ჯობია. Quest X5-ს ჯობია. ჩვენს ჯობია ჯერ ნახე კოჭა რამ ხელა აქვს. აი ეს ამ ხელაა კოჭა. ხო. აი ეს, აი ამაზე გეუბნები, ნახე რამ ხელა აქვს. ჩვენი ერთი ბეწოა. აი. ციყვი შეაჯამე აბა დღევანდელი დღე. მართალია ვერაფერი ვერ ვიპოვეთ, მაგრამ მაინც ხო მაგარი დრო გავატარე მამაჩემთან. მთავარი ეგ არის აბა რა. დაარტყი მამი. კი არის. მთავარია კაი მოსაგონი ამბები გვახსენდება. ისა რა ქვია, გვახსენდება? არა, კარგად გაგვახსენდება და. ხო. ისტორიას ვემატება რა. არა, ისე შენი შეფასება როგორია? აი ჩვენ უკვე დაახლოებით მეხუთე დეტექტორს ტესტავთ, ხო ასეა? კი. ცოტა გადაღება გვიან დავიწყეთ, მაგრამ ყველაზე Quest X5 ჯობია? კი. ჩვენსას. კი. იმ ჩინური რო ვიყიდე თავიდან ჯობია? კი, აბა რა. Divings? Divings, ო, ეგ ცოტა ძნელია. ეგ იმიტომ რომ ძალიან კაი დეტექტორი იყო, მაგრამ ის ძლიერი. კი. მაგრამ ესეც ძალიან მაგარია. კი, ნიჩიაა რა. ორივე ნიჩია, ანუ ფრე. ხო, ფრეა, ძალიან ორივე ძალიან კარგია. მაგრამ ეს უფრო კაი. ამის შთაბეჭდილება როგორია, ეგ მაინტერესებს. კონკრეტულად აი ამას, აი 10-დან რამდენს მე 7 მივანიჭე შენ? 8.5. ჩემზე 1.5-ით მეტი მიანიჭე? კი. კაი, გავახსენოთ აბა, რა გვაქვს? Minelab. Minelab. Minelab არა, Minelab Xterra Pro Xterra Pro 5. ხუთს საიდან მოვიტანე? აუ, Quest X5-ის 5 მივაწერე. არა, 5 არ არის, არა. გაივიწყე. 5 არა, Minelab Xterra Pro. Pro. კაი, წავედით აბა, ჰე, მადლობა რომ კიდე ერთი კაი დღე გამატარებინე ცეკვი შენთან ერთად, მიყვარხარ. მეც მან. ჯარ, წავედით.ავლაგდით?ავლაგდით. მოკლედ, მე შტატივს კეცავ, შენ მაგას კეცავ, მე იმეებს ვაგროვებ, შენ ამეებს აგროვებ. რაც მოვაგროვეთ თავსახურები ამბები, ვყრით რიუგზაკში და წავედით დავგაზეთ. აპა, ჰე! Goodbye.